კელავის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც უპრეცედენტო უკვე ეწოდა. Პროკურატურის ინფორმაციით, საპარლამენტო არჩევნებისთვის ნაციონალურმა მოძრაობამ სპეციალური სქემა შეიმუშავა და მილიონ ლარზე მეტი შემოწირულობების სახით მიიღო. Რა მოხდა სასამართლო პროცესზე, როგორ აფასებენ მოსამართლის გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობის და სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და რატომ საუბრობს ოპოზიცია სასამართლოს არაობიექტურობაზე? Თემის დეტალებით კახა კუპატაძე. Თელავის რაიონული სასამართლოს ამ გადაწყვეტილების გასაჩივრებას რაიონული პროკურატურა სააპელაციო სასამართლოში გეგმავს. Პროკურორმა მანანა თანდაშულმა მოსამართლის განაჩენს უკანონო უწოდა. წინა საარჩევნო პერიოდში 2012 წელს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საფინანსო სამსახურის უფროსი ავთანდილ შერმანდინი ახდენდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩაყვანილ მოქალაქეებზე დაუსაბუთებელი წარმომავლობის თანხების გაცემას, მხოლოდ იმ მიზნით, რომ ამ მოქალაქეებს იმავე დღეს გაეხსნათ თავდაპირველად პირადი ანგარიშები, ეს გადაცემული თანხები შეეტანათ პირად ანგარიშებზე, ხოლო შემდგომში იგივე თანხები გადაერიცხათ თითქოს შემოწირულობის სახით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე. გვეჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება არის უკანონო და უსაბუთებელი. Прокуратурис информацит გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებებში 22-ვე პირი აღიარებს, რომ ისინი ნაციონალური მოძრაობის საფინანსო სამსახურის უფროსთან ავთანდილ შერმადინთან დაიბარეს. შერმადინმა თითოეულ მათგანს 40-დან 60,000-მდე ლარი გადასცა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას შემოწირულობების სახით გადაურიცხეს. პროკურატურამ ბრალი 22 ადამიანს უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის მუხლით წაუყენა. ის რომ 22 ადამიანი უსამართლოდ იყო ბრალდებული და ისინი ამ საკითხში უდანაშაულოები არიან, სასამართლომაც დაადასტურა. ასე გამოეხმაურა სასამართლოს გადაწყვეტილებას ნაციონალური მოძრაობის თელავის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი. რა თქმა უნდა, ის ბრალდება, რომელიც ამოყენებული იყო პროკურატურის მხრიდან, არ გამართლდა და სასამართლომ გამოიტანა გამამართლებელი განაჩენი, თუ არ ცდები 22 ადამიანზე დაებოდნენ ფულის დათეთრების ფაქტს, მაგრამ ეს არანაირად არ დადასტურდა. რა თქმა უნდა, ადამიანები არც აღიარებდნენ ამას და სასამართლომაც იგივე განაჩენი გამოიტანა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის სამართლიანი განაჩენი და დაწმუნებული ვართ, რომ აპელაციაც, თუ აპელაციაში გაასაჩივრებს პროკურატურა, აპელაციაც იგივე განაჩენი გამოიტანს. ამასთან დაკავშირებით ცენტრალური ოფისი დამატებით განმარტებებს გააკეთებს. ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით საპირისპირო სამტკიცებენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. მათი ერთი ნაწილი ყოფილი ხელისუფლების მიერ უკანონო შემოწირულობების შესახებ საუბრობს. ნაწილი კი აქცენტს სასამართლოს არაობიექტურ გადაწყვეტილებაზე ამახვილებს. პოლიტიკური პარტიები ყოველთვის იჩაგრებოდნენ აი ასეთი საქმეებით. ჩვენ ყოველთვის განვიცდით ფინანსურ კრიზისს, ანუ ფულის ნაკლებობას, ხოლო ხელისუფლებას, მართველ გუნდს ყოველთვის ჰქონდა იმის შესაძლებლობა, ფული ეხარჯა და კიდევ ასეთი მახინაციებით ეხარჯა ფული. რა თქმა უნდა, ეს იყო სერიოზული დანაშაული. ამ ასეთმა საქმეებმა ჩვენც ძალიან ბევრჯერ დაგვაზარალათ. იყო ისეთი საუბრებიც, რომ ვიღაც თვითონ ჩვენ გვირიცხავდნენ ფულს და არ და სულ სხვა ანგარიშებზე ირიცხებოდა ეს თანხები. ეს იყო სერიოზული დანაშაული. დღეს ამ დანაშაულს ხელი დააფარა ახალმა ხელისუფლებამ. ჩვენს მოსახლეობას კარგად მოეხსენება ის ფაქტები, ის ქმედებები, რასაც ნაციონალური მოძრაობა ახორციელდება და ეს იყო რა იცით, ნაციონალური მოძრაობის შტაბში იბარებდნენ ბიზნესმენებს, იგრე უბრალო ადამიანებს და ეუბნებოდნენ, რომ აი თქვენ ეს ფული და ამ ფულს შეიტანთ კონკრეტულ ანგარიშზე, რომელიც შემდეგ ემსახურებოდა ნაციონალური მოძრაობის თვითონ ამ კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის თქვათ ხარჯვით ნაწილს. ამ შემთხვევაში ჩვენ დღეს რაც მივიღეთ და რა რეალობის წინაშე დავაყენოთ, თქვათ თელავის სასამართლომ, მივიღეთ ის, რომ ორმაგი სტანდარტია სახეზე და ეს ორმაგი სტანდარტი გამოიხატება იმაში, რომ არ ვიცი, ჩემთვის უპრეცედენტოა. მოსამართლემ მიიჩნია, რომ ბრალდების მხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები ალბათობის მაღალი ხარისხით არ იძლეოდა საფუძველს ვარაუდისათვის, რომ დანაშაული აღნიშნულ პირებმა ჩაიდინეს. სწორედ ამ ფაქტორის გათვალისწინებით ბრალდებულების მიმართ გაუქმდა აღკვეთი ღონისძიების სახე გირაო და შესაბამისად 22-ვე ბრალდებულს გირაოს თანხაც უკან დაუბრუნდა.